საქართველოში ეპიდემიოლოგიური ვითარება ისევ რთული და საყურადღებოა, რაც სპეციალისტების თქმით ვაქცინაციის ტემპის დავარდნამ განაპირობა. ექიმები ამბობენ, რომ აცრის დაბალი მაჩვენებელი ინფიცირების მატებასა და სიკვდილიანობის მაღალ სტატისტიკაში აისახება. რეკომენდაციები უცვლელია: ვაქცინაცია და რეგულაციების სრული დაცვა. მედიკოსების მიერ გაცემული რეკომენდაციები, რომ ხშირად ირღვევა და ამასთან მცირე აცრის მსურველი მოქალაქეების რიცხვი, ამას გორის ქუჩებში ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი სადასტურებს. ისინი ამბობენ, რომ გაუარესებული ეპიდვითარებიდან დღეს ერთადერთი გამოსავალი ვაქცინაცია და აცრის მსურველი მოქალაქეების რიცხვი აუცილებლად უნდა გაიზარდოს. ვირუსი ყველგან გავრცელებულია ახლა, ისე დღეშია ხალხი, რომ არ ვიცი რა, სულ ყველგან მოდებულია, მაგრამ რავი, აცრის მხრივა ზოგიც უმართლებს, ზოგს არ უმართლებს, ზოგს ისე მეორე ხდება, ზოგს მსუხა გადააქვს, ზოგი დამძიმებულია. მსურველი ეხლა მაინც და მაინც უკვე აღარ ამინ არა, ადრე იყო რო ხშირად მიდიოდნენ ხალხი და ისე რო ჩერედები იყო, რო როდის შევიდოდი, მაგალითად მეც აცრილი ვარ ერთხელ და მეორედ უკვე აღარ ვიცრები. აცრილი ვარ ორჯერადად. მე მგონია, რომ აქვს სურვილი, მცირე რაოდენობაა დარჩენილი ჩემი აზრით, რა ვიცი. ვისაც უნდა ჯანმრთელობა და თავისი შვილების კარგად ყოფნა, აუცილებლად უნდა აიცრა. ავიკეთე ედენებსი და წამოსული ვარ იქიდან ჩემო კარგაი ამ წუთში. მე მგონი ნორმალურად, რა ვიცი, ბევრი იყო ხალხი. საკმარისია ეს რაოდენობა? საკმარისი არ იქნება, მაგრამ ხალხი იყო. მოიმატა ძალიან აცრებმა, ისე იგი სულა უკვე დავიდა იმ გონებამდე, დავიდნენ რომ უნდა აიცრა. მე პირადად პენსიონერი ვარ, შვილო, და გამოკლების გარეშე ვერ გავრისკავ მე, რომ ავიცრა. წნევიანი ვარ და მეშინია ტრომბული ისა და თუ კი ჯანმრთელობა ხელს გიწყობს, ძალიან კარგი იქნება. ვაქცინაციის ასახალისებლად დღეს ქვეყანაში არაერთი ღონისძიება მოქმედებს ლატარიის შემდეგ. ახლა უკვე პენსიონერებს ვაქცინის პირველი დოზის გაკეთების შემდეგ სახელმწიფო 200 ლარს თავაზობს. გარდა ამისა, ქვეყანაში 1 დეკემბრიდან ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათების სისტემა ამოქმედდა. თუმცა გორში რიგითი მოქალაქეები ამბობენ, რომ ამ ღონისძიებების ჩამონათვალი უნდა გაფართოვდეს. ასევე გაიზარდოს მოსახლეობის თვითშეგნება და ვაქცინაციის პროცესი ქვეყანაში კიდევ უფრო მასშტაბური გახდეს. მოსახლეობის ნაწილი კი მუნიციპალიტეტები თვითოლ სოფელში ვაქცინაციის ამახალისებელი კამპანიის გააქტიურების აუცილებლობაზე საუბრობს. აუცილებლად უნდა გაიზარდოს ერთადერთი აცრა გუშოლის და გადაგვარჩენს სულ ყველას. თუ არა და ქვეყანა კიდე ქვეყანაც შეგრჩება, თუ არა არ ვიცი. იკლო, რა თქმა უნდა, ტელევიზიაც ამას ლაპარაკობს და ძალიან საწყენია, რომ ადამიანები ალბათ არ გვიყვარს ერთმანეთი. და მეტი სიყვარული უნდა იყოს, რომ ეს დაუშვა, რომ აუცილებლად უნდა აიცრა. თვითშეგნება თუ არ აქვს ადამიანს, რაც გინდა ის უთხარი. მე თვითონ საკმაოდ დიდ დაწესებულებაში ვმუშაობ და ადამიანები, რომლებსაც უნდათ აცრა, მაშინვე აავიცერით და ვისაც არ უნდათ, ძალიან ბევრი მუშაობა მიდის, ძალიან ბევრი მუშაობა, მაგრამ არ უნდათ და მორჩა. ხოდა სახელმწიფომ ალბათ უფრო მეტი დამსჯელი, უფრო დამსჯელი ღონისძიებები უნდა მიიღონ, ვიდრე ეს წამახალისებელი. ხო, ეს მწვანე პასპორტებისაც ცოტა არ იყოს, მიკვირს ის, რომ კოვიდ გადატანილსაც მუდმივი ქონდეს, აცრილსაც მუდმივი, შეიძლება ამანაც დააბნია ხალხი. და ჯობია რაღაცა სახელმწიფოს ჩამოყალიბდეს რეგულაციებზე. ვერ ადამიანს უნდა ჩემ სოფელში, მაგრამ ყველას უნდა რომ აისრას. განსაკუთრებით პენსიონერები, რომ ფული მოქცენო. მე აწვდილე ხმაი, რომ სოფლებში იარონდა უსვარ ჩაქრებესა ისა ინფექცია. შეგახსენებთ, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კოვიდ ვაქცინით 12.184 ადამიანი აიცრა. ამასთან, ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ეკატერინე ტიკარძის ბრძანების საფუძველზე საქართველოში ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზის გაკეთების ვადა 6-დან 5 თვემდე შემცირდა.